გამარჯობა, მე ვარ თამარ გირგვლიანი, ციფრული უნარების ტრენერი. 21 საუკუნე მოგეხსენებათ ციფრული უნარების ეპოქაა. არ გამოტოვა შესაძლებლობა გახდეთ ციფრულად დამოუკიდებელი და განათლებული. ამისათვის ქუთაისის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრი გთავაზობთ ციფრული უნარების გაძლიერებას ელემენტარული დონიდან უფასოდ. კურსები მთლიანად თქვენ საჭიროებებზე იქნება მორგებული. კურსი მოიცავს ინტერნეტს, ვებინარებს, კომპიუტერულ სისტემებსა და მოწყობილობებს, სოციალური მედიის მართვისა და ციფრული მარკეტინგის საფუძვლებს, დოკუმენტების შექმნის, ხელოვნური ინტელექტის და სხვა ციფრული უნარების შესწავლას. კურსი ეხება ახალგაზრდებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. კურსი დაგეხმარებათ შემდგომ განვითარებასა და დასაქმებაში. მოგესალმებით, მე ვარ მარიანა ზეპისკვირაძე, ტრენინგი მონაწილე. ტრენინგებში შევისწავლე ციფრული მიწარმოებისა და ვებ დიზაინის საფუძვლები. რაც ძალიან დამეხმარა იმის გაგებაში თუ როგორ შევქმნა ეფექტური და ვიზუალურად მიმზიდველი ვებ-გვერდები. ყველაზე მეტად დამაინტერესა იმისა თუ როგორ შევქმნათ მარტივი და მოხერხებული ინტერფეისები, რომლებიც მომხმარებელს კომფორტს აძლევს. ამ ცოდნის გამოყენებით მინდა შევქმნა და გავაძლიერო საკუთარი ონლაინ ბიზნესი. ონლაინ ტრენინგებით ვარ ძალიან კმაყოფილი, ამ უნარების შესწავლა ხელს შემიწყობს ჩემ შემდგომ საქმიანობაში. კურსში ჩართვის მსურველებს შეგიძლიათ მოგვწეროთ ცენტრის ელექტრონულ ფოსტაზე, ცენტრის სოციალურ გვერდზე ან დაგვიკავშირდით ნომერზე 598 08 05 10. კურსის გავლის შემდგომ თქვენ მიიღებთ სერტიფიკატს. გისურვებთ წარმატებებს.